თურმე ქვეყანაში რაც რამე ცუდი ხდება, არაფერი არ ყოფილა ქართული ოცნების ბრალი. აი მოდი ჩამოვთვალოთ რეები გავიგეთ ბოლო რამდენიმე დღეში. ერთი წლის წინ რო მოგვწამლესო მთელი ქვეყანაო რუსთაველზე, ეგ ყოფილა ვანო მერაბიშვილის ბრალიო, იმიტომ რომ იმას შეუძენია ეგ საწამლავიო. ქვეყანაში რო კოლ-ცენტრები მუშაობს უამრავი და რო ძარცვავენ ხალხს და ამდენი ახალგაზრდა რო ამ საქმეში არის ჩართული, ეგ ყოფილაო ლილუაშვილის ბრალი და კრიტიკული მედიისო, რომელსაც ეგ კოლ-ცენტრები აფინანსებდაო, ისე რომ ჩვენ არ ვიცოდითო. ქვეყანაში ფასები რო არის კატასტროფულად გაფრენილი ჰაერში და გაძვირებული ყველაფერი, ეგ ყოფილა მარტო ბიზნესის ბრალი, თორე ჩვენ რა შუაში ვართო ქვეყნის ხელისუფლებაო. და ზოგადადაც საახალწლო და სატელეფონო ხაზები რო იტვირთებაო, ეგ ყოფილა ბაჩუ ახალაიას ბრალიო, ბევრს რეკავსო ეგო.